მოგესალმებით, მე ვარ ნიკა ხუთიშვილი, გორის რაიონის სოფელი საქაშეთიდან. ვისაუბრებთ იტალიიდან ჩამოსულ ბლის საძირეზე, ვაშლის საძირეზე და მსხლის საძირეზე. Როგორც ხედავთ, ვაშლი დარგულია, წვეთონის სისტემა გაკეთებულია, ირწყვის. Ვაშლი პირველ წლისა ჩამოტანილი და გაშენებული, მაგრამ უკვე კვირტი აქვს გამოტანილი და მსხმოიარია ვაშლი. Ვაქვს სხვადასხვა ნერგები იტალიიდან შემოსული, არის ფუჯი, არის სმირალდა, აბატი ფეტელი, უვილიამსი, სანტა მარია. Ბლის ჯიშები გვაქვს რეჯინა, კორდია, ფრესკო. ოთხი ისეთი ჯიში გვაქვს შემოტანილი, რომელიც საქართველოში პირველი ჩვენ გავაშენეთ. Unda გამოვცადოთ ეს ბალი როგორ იქნება და როგორ მოისხავს და დავაკვირთებით როგორ მოსავალს მივიღებთ. 4500 ძირიდან თითქმის ყველა ნერგი დახარებულია გარდა 7 ძირისა. ბაღს ჩაუტარეთ პროფილაქტიკები, წამლით, სასუქებს ვაძლევთ. იტალიიდან ჩამოტანილი ნერგით ძალიან კმაყოფილები ვართ და ამაში დაგვეხმარა კომპანია Green Solution. Მოგესალმებით, ახლა ჩვენ ვართ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ საქაშეთში. Ალბათ ერთ-ერთ საუკეთესო ბაღში, ბაღი თვითონ პატარა არის, მაგრამ ვინც ეს ბაღი შეგვიკვეთა და ვინცაც ახლა ჩვენ ეს ბაღი გაუშენეთ, მისი მოთხოვნა და შეკვეთა იყო, რომ მას ჰქონოდა საუკეთესო ნერგები. თქვენ ნახეთ ნერგები რო ჩამოგვივიდა, რა ხარისხის იყო, რამ სიმაღლეები იყო, ახლა ყველანი გადაფორმირებული არის, გასხლული არის და ხედავთ, რომ თითქმის 2 მეტრას სიმაღლემდე მაინც ყველა არის. Ძალიან ძლავრი, საუკეთესო პრემიუმ ხარისხის ნერგები არის. პირობითად ხარისხი იყო 7 პლუსი, მაგრამ ალბათ 7-ზე ნაკლები კი არა და საშუალოდ 11, 12, 13 ჰორიზონტალური ტოტი ჰქონდა. Ეხლა გასხლული არის, ფორმირებულია. თითქმის ყველას უკვე ასხია, თუმცა ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ ამის ნაყობზე ორიენტირება არ გააკეთონ და პირველი წელი მცენარე გაძლიერებაზე იმუშაოს და მცენარემ, ასე ვთქვათ, ვეგეტაციური ციკლი სრულად გაიაროს, რომ მწვანე მასა გაძლიერებული შეხვდეს მომავალ წელს. მომავალ წელს თქვენ ნახავთ, აქ ჩვენ კიდე ყოველ წელს გავაშუქებთ ამას. მომავალ წელს ჩვენი ვერსიით საშუალოდ არანაკლებ გეუნებით 5-7 ტონისა ექნება ვაშლებს. სახექტროზე რო გადავიანგარიშოთ, ხარისხობრივად დარწმუნებული ვარ, იქნება ფანტასტიკური. ჯიშები არის შერჩეული ძალიან საინტერესოდ. ეს არის ექსპერიმენტული, რომ აქ ყველაფერი გაკეთება კონსტრუქციის ქვეშ. საუკეთესო კონსტრუქცია ჩამოვა დღე-დღეზე, რომელიც ალბათ თავისი ხარისხით ანალოგი არ აქვს ჩვენი პარტნიორები, რასაც ამზადებენ და ჩვენ ვისაც ვაწოდებთ, იმიტომ რომ თვითონ ლიდერია ბაზრის კონსტრუქციებში, სეწყვის საწინააღმდეგო ბადეებში და ყველა იმასში, რასაც ქვია ვენახის და ბაღების კონსტრუქციების ნაწილი. წვეთოვანის მონტაჟი დამთავრებული არის და საუკეთესო ხარისხის წვეთოვანი მილით არის ეს ყველაფერი გაკეთებული. ეს არის 20 მმ-იანი რიულისის მილი და რატო იმაშვები, რომ ვინც ესმის ახლა ეს წვეთოვანის სიტუაცია და თემა, ის არის, რომ უწყვეტად 250 მეტრა მუშაობს ეს ჩვენი მილი და არავითარი შიგნით კვეთა არ არის და ერთიანი საწყისი მილით არის შეყვანილი მორწყვის სისტემა, ისეთი არის დაპროექტებული. ეს თვითონ შინაარსობრივად ძალიან კომფორტული არის, იმიტომ რომ შუა ნაწილების გადათხრა ამ შემთხვევაში არ ხდება და ეს გარკვეულ დისკომფორტს იწვევს შემდგომ შეწამვლის პერიოდებში ან ტექნიკის მოძრაობის პერიოდებში. თავისთავად წარმოშობს გარკვეულ ღრმულებს. კადრებში ხედავთ, როგორი გახარება არის და 4500-ზე მეტი ნერგი არის. აქ არის ბალი, მსხალი, ვაშლი და საერთო ჯამში სულ 10 ნერგიც არ არის. როგორც დათვლილი აქვს, სადღაც 7 ნერგი არის, თუმცა ჩვენ ნახეთ და ის რაც ნახეთ, ჯერ კიდე ასე ვთქვათ, ქერქში მწვანე არის და შეიძლება იმანაც გაიხაროს. ანუ 100%-იანი გახარება არის, რაც ნერგის ხარისხზე და მოულის მაღალ კულტურაზე მეტყველებს. მარტო ის არ არის, რომ ნერგი ჩამოიტანო და დარგო. თუ ამ სათანადო მოულა არ დაახვედრე და სათანადო ყურადღების ქვეშ არ იქნება, ცოდო არის თვითონ ეს ინვესტიცია, ცოდო არის ნერგიც და ჩვენ აქ ხედავთ, რომ ძალიან მაღალი ყურადღების ქვეშ არის ეს ყველაფერი, ძალიან მაგრად უვლიან. საინტერესო ექსპერიმენტები აქვთ ჩატარებული, ანუ ემზადებიან ახალი ინვესტიციისთვის და უფრო ზუსტად და დაჯერებული რო იყვნენ. ბალი აქვთ ისეთი ჯიშები შეკვეთილი და ჩამოვიტანეთ, რომელიც საქართველოს საერთოდ არ არის და როიალტის ქვეშ არიან, რომ ანუ ახალი გამოყვანილი ჯიშები არის, სავაჭრო ნიშნის დაცულება
ჩვენები არიან და ჯერჯერობით ჩვენ ალბათ პირველები ვარ და აკვირდებიან ბალს, აკვირდებიან მსხალს, ვაშლებს. ვაშლი ძალიან საინტერესო ჯიშები არის ჩამოტანილი. ზოგიერთი ისეთი ჯიშია, რომელიც თვითონ რეგიონისთვის უცხო არის და ბაზარმა ჯერ არის ის, მაგრამ ამ ბიზნესის საინტერესო თვისებები ის არის, რომ თუ ექსპერიმენტი არ ჩაატარე და ბაზარს ახალი პროდუქტი არ შესთავაზე და მხოლოდ და მხოლოდ აი პირობითად რაც იციან შეჩვეულით ძველი ჯიშებით, გოლდენებით მუშაობა, ეს ბაზრისთვის სიახლე არ არის. სიახლე და წარმატება ყოველთვის არის თუ რაღაცა მოწინავე, თანამედროვე, ახალგამოყვანილი ჯიშებს შესთავაზე ბაზარს. ბაზრის გემო ხშირად იცვლება. Სულ ვადარებთ ხოლმე ამას, აი მოდას ვადარებთ, ნებს ნებისმიერი ახლა არავინ არ დადის, არ ვიცი, ჟიგულებით ხო, არავინ არ დადის რაღაცა ძველი მოდა, როგორც იცვლება, როგორც რა ვიცი, ჩაცმულობა, ისე იცვლება გემონური თვისებები. რამდენი ახალ ჯიშს ჩამოიტან და ამ რისკზე წახვალ, ყოველთვის გამართლებული იქნება, იმიტომ რომ ერთი ნაბიჯი წინ ახარ კონკურენტებთან შედარებით. დანარჩენი აგერ წარმატებებს უსურვებთ ჩვენ პარტნიორს, დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგარი ბაღი ექნება, სულ ცოტა ხანში ჩვენ აქ ჩამოვალთ და ჩვენი კონსტრუქციების ინსტალაციის პროცესს დავესწრებით, ყველაფერს ამას განახებთ, რა სილამაზით იქცევა ეს ყველაფერი. მომავალი წელი იქნება ძალიან საინტერესო აქ. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად, ადევნეთ თვალი და როგორც ვითარდება ეს ბაღი, ისე განვაჩვენებთ ამისი განვითარებას და ნახავთ მომავალ წელს ამ დროს რა სილამაზე იქნება, რამხელა ნაზარდებით იქნება და რამდენი ნაყოფი ესხმება ამ ხეებს. დარჩი ჩვენთან ერთად, ადევნეთ თვალი ჩვენ გადაცემებს, დარწმუნებული ვარ, ძალიან ისიამოვნებით და კმაყოფილი იქნებით.